ჩვენ ვიმყოფებით სოფელ მარაბდაში, სადაც ახალგაზრდული ჩვენი სპორტის სამინისტროსთან არსებული ბავშვთა და ახალგაზრდობის ფონდმა გაცა გრანტი იმისთვის, რომ მოყვანილი იქნეს ვაშლი პალმეტური მეთოდით. ეს მეთოდია, რომელიც 1 ჰექტარ მიწაზე დაახლოებით 50 ჰექტარ 50 ტონამდე ხილი უნდა მოვიდეს. აქ ამუშავდება ტრეინინგ ცენტრი, რომელშიც შეერთვებიან სტუდენტები. დღესდღეობით დაახლოებით 20-25 სტუდენტი არის ჩართული ამ პროექტში და ვიმედოვნებ, რამოდენიმე წელიწადში უკვე ნაყოფიც რომოვა, ეს ახალგაზრდები უკვე გათვითცნობიერებული იქნებიან ამ მეთოდით და უფრო გააფართოვენ თავიანთ საქმიანობას. ჩვენ კი სურვილი გვაქვს ყოველთვის მხარი დაუჭირეთ ასეთი სახის პროექტებს. ახალგაზრდების ჯგუფმა გამოიჩინა ინიციატივა, მათ მოიპოვეს გრანტი, რითაც დააფინანსეს მარაბდაში, თეთრიწყაროს რაიონში ინტენსიური ბაღის გაშენება. ჩვენ ვხედავთ, რომ წარმატებულია ეს პროექტი, განსაკუთრებით სასიხარულოა, რომ ახალგაზრდები აკეთებენ ამას. ვფიქრობთ, რომ ახალგაზრდების ეს ენთუზიაზმი აღმოჩნდება გადამდები. სამწუხაროდ, ჩვენი სოფლების უმრავლესობაში ასაკი არ არის ახალგაზრდული. იმედი გვაქვს, რომ ესეთი მაგალითები დააბრუნებენ ახალგაზრდათაობას თავიან სოფლებში, სადაც ისინი შექმნიან სამუშაო ადგილებს, შექმნიან პროდუქციას, მიიღებენ შემოსავალს და წარმატებას მოუტანენ საკუთარ თავსაც და ქვეყანას. ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდმა, რომელიც ექვემდებარება სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს, დააფინანსა სტუდენტური საერთაშორისო ინიციატივის პროექტი ქვემო ქართლში, კერძოდ მარაბდაში, რომელიც ითვალისწინებს ერთის მხრივ ინტენსიური ბაღების გაშენებას მარაბდაში, ხოლო მეორეს მხრივ ტრენინგ ცენტრის აშენებას, რომელიც ითვალისწინებს ახალგაზრდებისთვის გარკვეული არაფორმალური განათლების წარმოებას და ამ კუთხით ჩაერთვებიან უფრო მეტი ახალგაზრდები. და ამავე დროს მნიშვნელოვანია, რომ ეს ბაღი არის პირველი პრეცედენტი, პირველი პროექტი საქართველოში, რომელიც მომავალშიც იქნება ძალიან ალბათ პოპულარული და ევროპულ ქვეყნებში საკმაოდ აპრობირებული არის და ვიმედოვნებთ, რომ უფრო მეტი ახალგაზრდა ჩაერთვება ამ პროცესში. 30 კაცი ამომყავს ყოველდღიურად. მუშაობთ აქვე. ზოგჯერ მარნეულიდან გადმომყავს ახალგაზრდა ცენტრიდან, ხანდახან თბილისიდან ამომყავს, საქაურების ადგილობრივებიც მეხმარებიან ახალგაზრდები და რაც თავარია დავასაქმეთ. აგა ადგილობრივები რამოდენიმე კაცი დასაქმებული ხავს გეხმარებიან.